ლონდონში მდებარე IBRD-ის ცენტრალურ ოფისკლ დანამდე Google-ის მონაცემებით ზუსტად 4227 კილომეტრი აშორებს. Კლდანი კომუნისტების დროს აშენდა. დღეს აქ 155822 ამომრჩეველია რეგისტრირებული. IBRD-ის მნიშვნელობა იცით? არავითარი. Ара. IBRD-ი იცით რას ნიშნავს? მილიარდი? IBRD. IBRD. პირველად მესმის. IBRD? როგორ გასიმარჯე საერთო დაზიარება არ არის რა. ქართულია, არა ქართულია. სვანური წარმომავლობის სიტყვაა თუ რა არის, ვერ გეტყვი რა. ღალატის მსგავსი რაღაცა არის, ახალი სიტყვაა. ჩემს ახალგაზრდებში მაგის ან რაღაცებზე ალაპარაკობდნენ. კლდანის ამომრჩევლის 68%-მა, ანუ 49123-მა ადამიანმა 2012 წლის არჩევნებში მხარი სოსო ჯაჭვიანს დაუჭირა. კლდანის მცხოვრებლების უმეტესობამ სწორედ ტელევიზიით და საკუთარი მაჟორიტარის დახმარებით შეიტყო IBRD-ის შესახებ. ბანკია მსოფლიო თუ ასახა. როდი შეიტყვეთ ამ სიტყვის შესახებ? როდი შევიტყვე ამ სიტყვის შესახებ და ჯაჭვიანმა გვაზიარა მართლა. მე კი ვიცი, მაგრამ ჯაჭვიანმა იცის? მოусმინეთ ჯაჭვიანს. კი, მოусმინე, პარლამენტის სასია გეთი უცხო. სოსო ჯაჭვიანს თავი დაანებეთ. ის ძალიან ვაჟკაცი და კარგი ბიჭია. ყველასთვის საყვარელი მსახიობია. სიტყვა IBRD-ის მნიშვნელობა ვიცი, თუმცა დღეიდან ალბათ სოსო ჯაჭვიანთან ასოცირდება ჩემთვის ეს სიტყვა. ის, ვინც მსოფლიოში ერთ-ერთ ცნობილ ბანკზე უფრო მეტ ინფორმაციას ფლობს, მაჟორიტარ ჯაჭვიანს გულწრფელობას და განათლებას უწუნებს. ქალი ღალატობს ქმარს დღეს. ქალი, თორემ მამაკაცი ქალს რო არ ღალატობს, ესეთი არ არსებობს. არავინ არ არის სოსო ჯაჭვიანი, მით უმეტეს სოსო ჯაჭვიანი. ვაი, მე არ ვიცი. ადამიანს უნდა ქონდეს განათლება. იმის შესაბამისი რომ რაღაცა პოსტი დაიკავო. პარლამენტს უნდა იყოს აბამა გაუნაცლებელი ადამიანი ხო ეზოში ძალიან ქუჩებში ძალიან. 24 წლის წინ დაარსებული IBRD, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი აღმოსავლეთ და ცენტრალურ ევროპაში საქართველოს გარდა ფინანსურად კიდევ 26 ქვეყანას ეხმარება. სესხებს გასცემს ინფრასტრუქტურის, საშუალო ბიზნესის განვითარებისა და წარმოების ხელშეწყობისთვის. ბოლო წლების განმავლობაში IBRD-მა საქართველოში 2 მილიარდ 600 მილიონი ევროს ინვესტირება მოახდინა, შემოიყვანა ინვესტორებიც. IBRD-ის რიგით 24 ბიზნეს ფორუმი კავკასიის რეგიონში წელს პირველად პარლამენტის თბილისის შენობაში ჩატარდა მაისის თვეში. ეს წლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა იყო. თბილისში საგანგებო ჩამოსული IBRD-ის პრეზიდენტი, 60-მდე ქვეყნის დელეგაცია და 1500-მდე ბიზნესმენი ალბათ ვერც წარმოიდგენდა, რომ ფორუმის ჩატარებიდან 69 დღის შემდეგ ამ ქვეყნის პარლამენტის დეპუტატს IBRD საროსკიპოში აერეოდა. ქალბატონი ეკა ხერხეულიძე, ჩემი ოჯახის დანგრევის მცდელობა ჰქონდა. მან ბრძანა ამ რამოდენიმე თვის წინ. სოსო ჯაჭვიანი IBRD-ზე იყო. რატომ ვაყენებ შეურაცხყოფას, ქალბატონო ეკა? მე IBRD-ზე ვერასოდეს ვერ ვიქნები. მე ერთ გული მეუღლე ვარ. ეს თქვენი გუნდი დადიოდა ამ IBRD-ზე 10 წლის განმავლობაში. პროფესიით მსახიობმა ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოს დარბაზის ცენად გამოიყენა და გამოსვლა წარმოდგენად აქცია. ჯაჭვიანს ახალგაზრდობის დროინდელი პიკანტური დეტალების გახსენებაც არ დავიწყებია. თქვა, ვისთან, როდის და როგორ ერთობოდა. მე ბოზებში არასოდეს არ დავდიოდი არც მაშინ და არც ახლა. ჩემთვის შეურაცხყოფელი იყო 10 მანეთის გადახდა. მე 10 მანეთის გარეშეც ვახერხებდი. ამ საკითხებს თუ ვინმე ლამაზი ქალბატონი იყო საბჭოთა კინოში პარლამენტში ყველასთან ვარ ნამუშევარი 10 მანეთის გარეშე. მოგესალმებით, ყველას მოგესალმებით. უნდა იცოდეს თუ არა, პარლამენტის წევრმა, რომელსაც ხალხი ყოველთვიურად ხელფას უხდის, მივლინებაში უშვებს და სოლიდურ პენსიას უხდის, რა არის IBRD? ეს კითხვა კანონმდებლებს დავუსვით. დეპუტატმა ბევრი რამე უნდა იცოდეს. იცოდა, მაგრამ რატომაც გააიგივა ეთყობა რუსულ რაღაც იმასთან აბრევიატურასთან. Ну ზოგადად ეს ის ესეგ რაღაც ცოტა ტრაბახის ტონში გადავიდა და ეს იყო უხერხული. თვათ ისე ვერ გამოუვიდა ალბათ ნათქვამი თორე.
ნამდვილად დარწმუნებული ვარ, რომ იცოდა რა არის. იუმორის ან გარკვეული ხუბრობის საგანი. სხვა ახსნას მე ამას ნამდვილად ვერ მოცა. მე იმედი მაქვს, რომ უკვილოდ იხუმრა. ასხრად აგდება უპასუხა. ფიქრობ, მოუხერხებლად უპასუხა. საერთოდ ქალბატონს შეურაცხყოფა არავის არ უნდა მიაყვანო. აი ეს არის ჩემი აზრი. IBRD-ის რაღაც ღონისძიებებზე ნაკუფი ვარ. IBRD-ის წარმომადგენლებსაც შეხვედრილი ვარ. სხვა ტიპის IBRD მე არის. ვესწრებოდი ნახე. რა დეპუტატმა რას ისნებს IBRD? უნდა იცოდეს. სოსო ჯაჭულიანის ბოლო გამოსვლის შემდეგ დეპუტატების ერთი ნაწილი უკვე რამდენიმე დღეა ჟურნალისტებთან ცოდნის დემონსტრირებას ცდილობს. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი. გუშინ შეგეშალა. გუშინ მოსწრო. არა, არ ვიცოდი, მაგრამ ახლა ივანის მომაჩეჩა მიკროფონი. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი. რას აფინანსებს საქართველოს? ოც მე პროექტებს, ხოთა შეიძლება ძალიან საინტერესო. კონკრეტული პროექტი შეგიძლია თქვენ? რა თქმა უნდა, შემიძლია. ოღონ ამას დაფიქრება უნდა, კი ბატონო. ახლა გამოვალდებით. ეს არ არის საკითხები, რომელზეც მოულოდნელი კითხვებისთვის მზად არც ხვები აღმოჩნდნენ. იმედის კვირის ექსპერიმენტის პირველი მონაწილე ანზორ ბოლქვაძეა. ბოლქვაძე პასუხის მოსაფიქრებლად დარბაზში შევიდა. 15 წუთის შემდეგ გამოვიდა და თქვა: წლიური ბიუჯეტი არის განსაზღვრული 9.900 მილიონი. მოხდა კორექტირება. რა არის ნაბუკოს პროექტი, თუ იცით? ნაბუკოს პროექტი არის ის, რომელიც ამხორციელებს პროექტებს. მანდატურის კარნახის მიუხედავად დეპუტატს კითხვაზე პასუხისგაცემა გაუჭირდა და ისევ დარბაზში შევიდა. არ ვიცი, მაგას ვერ მოგვიყვება. საქართველოს ერთი წუთით, უკაც რა ვარ, რატო გიხდით ხოლმე? ბატონო აზორ, ერთი წუთით, ბისეკი იცით რას ნიშნავს? რას ნიშნავს? არ გინდა რომ დაისვენო? ბისეკი რა? არ გინდა რომ დაისვენო? მაპის ნიშნულობა იცით? ერთის ნიშნულობა იცით? ვერ მოგახსენებთ, იმიტომ რომ ეს არ არის ჩემი პროფილური დარგი, ნამდვილად და როდის და ჯერტი ნაბუკოსთან დაკავშირებით არიან უფრო კომპეტენტური ადამიანები და შეგიძლიათ გითხოთ იმას. მაპი რას ნიშნავს? მაპი ესე იგი აბრევიატურა ას ნიშნავს, უბრალოდ ვერ გეტყვი, მაგრამ ჩვენ რო ვირძვით მაპისთვის, ეს ვიცი. შეგიძლიათ აგვიხსნათ რა არის ნაბუკო? Ну, ახლა როგორ გითხრათ, ეს არის ძალიან დიდი პროექტი. ენერგეტიკასთან დაკავშირებული. ეს ისეთი რამეა, რომ დიდი ხანი ამაზე მიდის ბჯელობა და ჩამოყალიბებულად ჯერ არავინ არაფერს არ ამბობს ეს. მე მგონია, ახლა უფრო დიდი ტემპებით დაიწყება მაღაზია მუშაობა. მე გახლავართ ეკონომისტი განათლებით, დამთავრებული თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი და ძალიან გთხოვთ ასეთ პრიმიტიულ კითხვებს უნდა დამისვათ. თქვენ თუ იცით რა რას ნიშნავს IBRD? ეხლა მაგისანა შეურაცხყოფების მიყენებას თავი დაანებე. IBRD რას ნიშნავს? რა დაგაიგეთ? კოლეგებისგან განსხვავებით ყველა კითხვაზე პასუხი ჰქონდა თელავის მაჟორიტარს გელა სამხარაულს. დეპუტატების გამოკითხვის შემდეგ ისევ სოსო ჯაჭულიანს დავუბრუნდით. ევროპის რეკონსტრუქციის განვითარების ბანკს სერიოზული ჩეკი უნდა გამომიწერონ აი ამ რეკლამისათვის. მინიმუმ თხოვნობ $1,000,000. ისე იცოდი თამ სიტყვის მნიშვნელობა? როგორ? IBRD? IBRD როგორ არ ვიცი? დაწერილი კი ჰქონდა, ხო? იქ მქონდა მე და აი თეზისებად, ხო? არა, ციფრები მქონდა, უბრალოდ ციფრები ეწერა, აი ის 27 მანეთი 10 მანეთი. ციფრების გარდა რა ეწერა ფურცელზე ჯაჭულიას ჩვენთვის არ გაუმხელია, თუმცა გაგვანდო რომ წენას ოპოზიციონერი კოლეგისგან ორი თვე ითმენდა. ეს გრძელდება თვე, ორი თვე გრძელდება ეს, ხო იცი? კულუარული რაღაც ჩიჩი ფუჩუ ფუჩუ. გბატასოს ხუმარ უნდა ველოდოთ რომ იმ ქალბატონების ვინაობასაც ვეტყვით, რაზეც გუშინ საუბრობთ. Ну ახლა თქვენ ხუმრობთ. ხუმრობთ ახლა. არ დაგვისახელებთ? თქვენ ხუმრობთ. მე როცა ველაპარაკებ ნებისმიერ ქალბატონს, ნებისმიერს, მე წარმოვიდგენ დედა ჩემს, ჩემ დას და ჩემ მეუღლეს. ოჯახის ერთგულება IBRD და ჯაჭულიანი ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ყველაზე ხშირად ნახსენები სიტყვებია. ქართული შრიფტით კი IBRD სავარაუდოდ ინტერნეტში ყველაზე ბევრჯერ დაიგუგლა. პოლიტიკოს და მსახიობ დეპუტატზე დაწერა BBC-მაც. წერდნენ სოციალურ ქსელშიც.
Nodar Khadurs, Georgi Guirikashvilis da Nodar Javakhishvilis vekitkhebit. Tven sitqvit rom ar qopilkhart IBRD-ze. Dato Usupashvilma saertot parlamentis sheneba da 80 IBRD-s. Kveqena tu IBRD-i. Svans eubnebian IBRD-s ghonisdziebaze tsadio da arvar imnairio. Tu khar tskviti, tu khar mardi, shentvisa IBRD-i. IBRD-ma rom svadasva dros transhi moksa es ar gaigos tu ara sul dalezavs parlamentis. Au NATO-ze ras pikrobs tsarmomidgenia. Neta borderizatsia ragonia. Gachinda karikaturebi da politikuri sharshebi. 4 shabatis tsarmodgena ariqo ertadert'i jaqulianis samtsliani saparlamento sakmianobitan. Soso jaquliani chubis da sanakhaobis monatsile ara ertkhel qopila. Nu platavob shechmorro. Savaraudot storet kartuli temperamentis gamo avitsqdebat deputatebs xdomata darbashi ktsevis tsesebis datsva. Aseti kadrebi ki satelevizio arkivshi pravlataa.